იმყაროზე როგორც იწყებს და დაიგვიანებს და გაფრინდი შავ მერცხალოს. სწორედ სიმღერის აწყების წინ ხედავს ჰამლეტ გონაშვილს ქართველი მოქანდაკე. მერბო გაგულოს გონაშვილი თაბაშირში უკვე ჩამოსხმული აქვს ძეგლის დადგმის საკითხი უახლოეს პერიოდში უნდა გადაწყდეს. მაამდე კი კვირას 25 ივლისს ჰამლეტ გონაშვილის დაუკვიდან 25 წელი შესრულდება. იგა მარტინკოს სიუჟეტი. საკუთარი ზოში ვაზიგა ჩახა და მის ადგილზე სახელოსნო აშენა. ამბობს, რომ მისთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია. საყვარელ საქმე წლები და დიდი ენერგია შეალია. მერაბ გაგუავისთვის მთავარი იარაღი ხელებია, რომელშიც დაგდელობას არასოდეს გრძნობს. ის რაც ბოლო დროს გამოაქანდაკა, ადგილი ვერსად მიუჩინა და თაროებზე შემოალაგა. მეფეები, საზოგადო მოღვაწეები, აქ ბევრ ცნობილ ადამიანს შეხვდებით. ყველაზე მეტად გენიალური მომღერლის, ჰამლეტ გონაშვილის ქანდაკება ეამაყება. მოგვიდებოდი მის მანერებს, როგორ იწყებდა სიმღერას და აი ეს ხასიათი მაქვს გადმოტანილი ამ ქანდაკებაში. გაგლოევის ქანდაკებებს შორის ყველაზე დიდი ტრიუმფი ხუთი წლის წინ მოყვა კოსტა ხეთაგუროვის და ფლაგოდეხის რაიონში. კიდევ უფრო ადრე ჰამლეტ გონაშვილის ბიუსტი, რომელიც 2000 წელს რუსთავ ქალაქობაზე გაიხსნა. ქართული სიმღერის უბადლო შემსრულებლის შთაგონებულმა მოგვიანებით მთელი სხეულით გაადიდა. სამეტრანახევრიანი ქანდაკება ჯერ თაბაშირისაა. სრულყოფისთვის ბრინჯაოში ჩამოსხმა და კვარცხლბეკზე აღმართვა აკლია. ავტორმა უკვე მიმართა თბილისის მერიის შესაბამის ამსახურს, რომელიც ძეგლის დადგმის საკითხს უახლოეს დღეებში განიხილავს. მან მომღერალს 25 ივლისს კიდევ ერთხელ გაიხსენებენ. ჰამლეტ გონაშვილის გარდაცვალებიდან 25 წელი გავიდა. ასე მგონია გუშინ გავიდა სახლიდან და ისე შემოვა, ესე იგი. თვითონაც ამბობდა, რომ გარდაცვლილი ადამიანი ჩვენს შეჩება. ჰამლეტ გონაშვილს სცენაზე გატარებული 15 წელი და დიდი მეგობრობა აკავშირებდათ. კოლეგი